ზაზიაც გავაკეთეთ წაწერა, ზუსტად იგივე რის გამოც 15 წლის ბავში მიიყვანეს თვითმკვლელობამდე. ახლა ვიმყოფები შინაგან საქმეთა სამინისტროს წინ ორთაჭალაში და ბევრი წაწერა გავაკეთეთ ის რის გამოც 15 წლის ბავში მიიყვანეს თვითმკვლელობამდე. ამ ცხოვრების დედაც ზუსტად ის წარწერა ამ წარწერის გამო, როდესაც ეს ბავშვი ცდილობდა რომ საკუთარი ხმა გაეგებინებინა სხვის სხვებისთვის და ჩვენთვის და მიეღო დახმარება მიიყვანეს ის თვითმკვლელობამდე. ვიმყოფები შინაგან საქმეთა სამინისტროს წინ და წერთ ყველგან თელგზაზე. კიდევ ერთხელ ვინც ახლა შემოგვიერთით ვიმყოფებით შინაგან საქმეთა სამინისტროს წინ და ბევრ ადგილას წერთ ზუსტად იგივეს რაც დაწერა 15 წლის მოზარდმა საკუთარ აიმე რაც დაწერა 15 წლის მოზარდმა სკოლის კედელზე და იმის მაგივრად რომ საზოგადოებას სკოლას მისთვის მოესმინა გამოიძახეს პოლიცია რის შემდეგაც ეს ბავში მიიყვანეს თვითმკვლელობამდე. ვაპირებთ რომ ყველგან ავაჭრელოთ. ამით ვიმყოფებით შინაგან საქმეთა სამინისტროს წინ ორთაჭალაში. აი დავწერეთ თვითონ შესასვლელთანაც, რადგანაც ვინც შევა ყველამ უნდა იცოს, ყველამ ნახოს ეს ყველაფერი, ყველამ დაინახოს. მეტი არც ვიცი, ვერ გელაპარაკებით, ვერაფერს ვერ ვიძახი. იმის გარდა რომ წუხარებას უცხადებ ამის ოჯახს, მის ოჯახს მართლა სიტყვას ვეპოვობ და აქედან გამომდინარე მაპატიეთ რაღაც ჩემი არა ჩახვეულობისთვის და იმისთვის რომ ვერ ვლაპარაკობ. ძართულია ესეთ ვითარებაში, როდესაც 15 წლის ბავშვებს თავის მოკლაუნდებათ და ამ ქვეყანაში ცხოვრება არ უნდათ, რომ რამე თქვა. აი, ამ ცხოვრების დედაც ეს არის ის რასაც წერთ მოკლედ ყველგან, იმიტომ რომ მართლა ამ ცხოვრების და იმ სისტემის დედაც, სადაც 15 წლის ბავშვებს აღარ უნდათ ცხოვრება და ურჩევნიათ თვითმკვლელობა. იმ სისტემის დედაც. ული ვიზატარები, ვიზატარები. აი, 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 აი. კი. ძალიან სამწუხაროა რომ აი ეს შენობა და ეს სისტემა რასაც დაემსგავს და მართლა არა ეს შენი შურისთვისაა შენი შურისთვისაა მართლა შენი შურისთვისაა არა ნაკადი არ არის მნიშვნელოვანი რა ნაკადი ხო ნაკადი გადმოვა და შემოგვიწევა რომელ ნაკადი ლაპარაკობს არა არი არ გავს აი ერთი წავე ნაცისტული ლაპარაკობს არა ვიტარი ხუბი არა ხუბი არა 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 ვიტარი ხუბი არა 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 არ ხუბო არა არა არ შენა გეჩხობი აბრაზებული ვარ აბრაზებული ვარ 15 წელი შვილი მყავს იცი არ არის არა 15 ეს რომ გარდაიცვალა, ჩემი შვილიც არ არის დაცული. და არ თქვენი შვილიც არ არის. მე, იმიტომ რომ და ნაკადი არ არის. ეს ისეთი აგრესიული. ნაკადი არ არის. ხო, წარწერას ვაკეთებ. ირო, ზო, ზო, ზო. წარწერა გული გარდაიცვალა. ზო, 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 ამარა. არავითარი, არავითარი აგრესიული. მოკლედ ჩვენ ვაგრძელებთ, რომ ზისავალი ნაწილი არის გადაკეტილი და ჩვენ ვაგრძელებთ ამ წარწერის დაწერას. რომ ამ ცხოვრების დედაც იმ ცხოვრების დედაც, სადაც 15 წლის ბავშვებს არ უნდათ ცხოვრება, როდესაც მიყვავს იმ ზომამდე, რომ არ უნდათ აქ ცხოვრება და ურჩევნიათ, რომ საკუთარი სიცოცხლე დაამთავრონ თვითმკვლელობით. ამაზე არ ვიცი, ამაზე საშინელება რა შეიძლება მომხდარიყო და კიდევ ერთხელ უსამძიმრებ ამ ადამიანის ოჯახის წევრებს და მაპატიეთ კიდევ ერთხელ, რომ მეც ვერაფერს ვერ ვიძახი, იმიტომ რომ ვერ ხვდები საერთოდ რა უნდა ვთქვა. კიდე ვაპირებთ რომ მთელ ამ ზოლზე დავწეროთ ეს რომ ძალიან კარგად აკედამინს გამოიხედება ყველამ ძალიან კარგად ნახოს რა წარწერისთვის მიიყვანეს 15 წლის მოზარდი
ამ ზომამდე რომ გადაწყვიტა საკუთარი სიცოცხლის ნაადრევა, ძალიან ძალიან ადრე დამთავრება. Organizabula. Ikit ken? Ну, мом клав, албат ари ყველაზე მიშ, არ ვიცი რა. Ну, мом клав ари. ძალიან სამწუხაროა, რომ ბევრი შემთხვევა გვაქვს. ესეთი და დემოსპორვას ამბავით არის ძალიან არ ვიცი გულდასაწყვეტი მინდა თქვა და არ არის გულდასაწყვეტი სწორი სიტყვა იმიტომ რომ ეს ამბები გულდასაწყვეტიც არ არის ის რომ ბავშვები ის რომ 15 წლის ასაკში ადამიანებს ურჩევნიათ რომ საკუთარი სიცოცხლე დაასრულონ რა ხდება მაპატიეთ ახლა რაღაცა ხდება ის რომ 15 წლის ბავშვებს ურჩევნიათ საკუთარი სიცოცხლე თვით უბრალოდ დაასრულონ ეგ არ არის გულდა ეგ გულდასაწყვეტი საერთოდ არ არის არაფერშუაში არ ვიცი რა სიტყვა უნდა ვთქვა რა ხდება პროვოკატორია ა ვიღაც მოვიდა მანქანით რა უნდა თქო არ იცით შეხებეთ შეხებეთ გამოატარეთ გამოატარეთ აი გამოატარეთ, გამოატარეთ. გამოიწიეთ. გამოიწიეთ. გაიარეთ. გამოიწიეთ, გაიწიეთ, გაიწიეთ, ხა. გამოიწიეთ. გამოატარეთ! დაგვარებეთ თავიო, ჩვენ გვეძახთ ჩვენ. გაზადნე! შული არ ყასავდა. აბა შული არ ყასავდა. გაეშვი, დაანებე თავ, გამოეცა და დაზადნე! აი, გამოატარეთ რა. ხო, სახელმწიფო საშვით არის მანქანა. მე მგონი სადღაც აქედან გამოვიდა. განახეთ რა საშვით ხო? გამოატარეთ. სახელმწიფო საშვით ხო, ფოტო გადაუღეს. სახელმწიფო საშვით არის ნომერი, რომელმაც მოგვაძახა რომ ყელში ამოხვედითო, აი. აი, აქედან. მოვიდეთ ახლა და ესე დავდგენთ ხაში. და არ დაასრულეთ წარწერები და დავდგეთ ტროტუარზე. ტროტუარზე დავდგეთ. აბა დამიჭირეთ არის ასევე ერთ-ერთი წარწერა, რომელიც 15 წლის ლუკამ დაწერა სკოლის კედელზე. სამი წარწერა იყო აბა დამიჭირეთ ამ ცხოვრების დედას და ფაქტულო. აი ამ სამი წარწერის გამო, რომელიც სამივე დაწერეთ აქ, აქ ამ სისტემის დედაც წერია, ვთქვათ. აი ამ სამი წარწერის გამო მიიყვანეს მოზარდი თვითმკვლელობამდე. უკვე გადმოვდივართ აქეთ ხარე, სადგანაც აქ წარწერები უკვე დავტოვეთ, რის გამოც მანქანების ცვლილებაც აღარ არის შეზღუდული. გავარჯობათ. დია, გავიშალოთ. გავიშალოთ. პირველ ხაზში გადმოდით და გავიშალოთ რა, მთელ სიგრძეზე დავდგეთ. უკნიდან მთელ სიგრძეზე დავდგეთ. იქითკენ გადმოდით უკნიდან, რომ მთელ ხაზზე გავიშალოთ რა.
რა ეს კეთყვით ლაივში ვართ. არც ვიცი რა უნდა ვთქვათ ამ დროს, მაგრამ განდიურებთ ოჯახს და ბოდიში ხდით ოჯახში ვერ დავიცავით ვერ დავასახავით არ ვიცი, ხა ვაკეთებ ჯაჭვს, ხო, სავალ ნაწილს მან თავის ვაკეთებ ჯაჭვს და ყველანაირი გზით ვცდილობთ, რომ გამოვხატოთ. ის არც ვიცი რა სიტყვა დავარქვა, რა ემოციასაც ალბათ ყველა ამ ქვეყნის ბავშვებზე და ყველა ჩვენ გრძნობთ. იმიტომ რომ რეალურად ვერც ჩვენ ვერავინ ვერ დავისავით ეს ბავშვი, ვერავინ ვერ დაუდექით საკმარისად გვერდში, რომ იმ ბატალური შედეგით არ დამთავრებულიყო ყველაფერი, რითიც სინამდვილეში დამთავრდა. მოკლედ, აქ შეკრებილი ადამიანები გამოხატავთ ჩვენ პროტესტს ამ საზარელამ, იმ საზარელამ ბავზე რა ამბავიც მოხდა. და რაც არის სისტემის ბრალი, ეს საზარელი ტრაგედია არის ამ სისტემის ბრალი, რა სისტემაშიც საკუთარი თავის სიცოცხლის დამთავრება, საკუთარი სიცოცხლის ნაადრევად დამთავრება ურჩევნიათ მოზარდებს. და იყო დემონსტრულას ამბავიც. და იცით რა არის სამწუხარო, რის გამოც ყველა ადამიანს გვაქვს ის პროტესტი, რომ ჩვენ არ გავაკეთეთ საკმარისი, რომ დემონსტრულას ამბავზე რომ ხმა არ მოგვეღო, იქნებ დღეს ეს ამბავიც არ მომხდარიყო და იქნებ რაღაცნაირად მაინც გამოგსვლა და ამ ადამიანის და ამ ბავშვის დაცვა. ერთ დაკარგულს შემოგავით, ამდენ ადამიანს შეუძლია მოვიდეს, არაფრის არ შეიძლება, არც სიცივის, არც პოლიციის, რომელმაც გაბედა და კიდე მოგვიწოდა რომ ზისავალი რატომ დაგადასულიყავით. ათეულობით კი ასეულობით მოთანაკაშა და სიგნალი არ ყოფილა. იმიტომ რომ ადამიანებმა აუდეთ სისტემა